ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა იმათი, ვინც ამის ორგანიზება გააკეთა. ეხლა რა შეეხება რა გამოსავალი აქვს? დიახ, არა, გამოსავალზე უნდა მოგვიანებით ვისაუბრებთ, მე მინდა დავაკონკრეტო, მინდა რომ თქვენ დამეკონკრეტოთ. სხვა მოთხოვნებით რომ ყოფილიყო ამის ადამიანები გამოსული, თუნდაც საარჩევნო გარემოს ცვლების მოთხოვნით. და ყოფილიყო ასევე ქუჩაში გამართული აქცია. თქვენი აზრით ხელისუფლება იგივეს არ მოიმოქმედებდა? არ მოიმოქმედებდა. იმიტომ რომ ეს აქცია იქნებოდა მიზანმიმართული ამ აქციას არ ექნებოდა აღლუმის ჩაშლის мотивация, ეს იქნებოდა აქცია, რომელიც კონკრეტულად გამართებოდა ერთი მოთხოვნით და დაიწყებოდა და დასრულდებოდა ეს აქცია. როდესაც იძახი რომ შენ გჭირდება დრო ერთი პერიოდი საპროტესტო აქციის გამართვისთვის, შენ უნდა ჩაეტიო ამ დროში. არ უნდა მისცე მიზეზი სააკაშვილის ხელისუფლებას და სააკაშვილს პირადად, რომ გამოიყენოს ეს ხალხი, ჯერ ესეთი დაარბიოს, ისედაც ღირსება აყრილ ხალხს კიდევ მეტი ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენოს. და შემდეგ სწორედ იმედგაცრუებული გაუშვა და შეურაცხყოფილი სახლში. გასაგებია ჩემთვის თქვენი არგუმენტი, თქვენ საუბრობდით საერთაშორისო მხარდაჭერაზე. მე მინდა რამდენიმე ციტატა მოვიყვანო იმ განცხადებებიდან, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის ელჩების მიერ გაკეთდა. ოღონდ ამაზე მოდით ამ თემაზე პირდაპირ საუბარი სარეკლამო ბლოკის შემდეგ გავაგრძელოთ გადაცემაში რეკლამის დრო. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს ირაკლი ალასანიასთან. ბატონო ირაკლი, თქვენ ახსენეთ დღევანდელ განცხადებებში და ახლა საერთაშორისო მხარდაჭერა. მე მინდა ცოტა დრო დავიკავო და წავიკითხო რამდენიმე განცხადება, რომლებიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო. პირველ რიგში ციტატა საფრანგეთის ელჩის ერიკ ფურნიეს განცხადებიდან, რომელიც ფრანს პრესის სტატიაში გამოქვეყნდა წუხელ. ეს აქცია უნდა დამთავრდეს ამაღამ ან ხვალდილით, მათ აქვთ უფლება შეკრების, მაგრამ არა აქვთ უფლება ხელი შეუშალონ ოფიციალურ აღლუმს. ჯონ ბასი, ამერიკის ელჩი. მას აღელვებდა რომ ქუჩაში გამოსულ ადამიანებს შორის არიან ადამიანები, რომლებიც სიტუაციის დაძაბვას და კონფრონტაციის გამოწვევას ცდილობენ. ეს ხელშეუშლის მათი მოთხოვნების მშვიდობიანი გზით შესრულებას, განაცხადა ბასმა გუშინ. მან ამ გარემოებას დღესაც გაუსვა ხაზი თავის განცხადებაში, როცა თქვა რომ უნდა გვახსოვდეს, რომ გარკვეული რაოდენობის ადამიანების ინტერესებში, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პროტესტში, შედიოდა არა პროტესტის მშვიდობიანად გამოხატვა, არამედ ისინი ესწრაფოდნენ ძალადობრივ კონფრონტაციას. ვფიქრობ, ეს სრულიად ნათელია. ევროკავშირის ელჩი ფილიპ დიმიტროვი. გუშინ რუსთაველის გამზირზე საპროტესტო აქციის დაშლა ორგანიზებული და კანონიერი გზით განხორციელდა. მე მაინტერესებს თქვენი აზრით, ვის და რას უჭერენ ეს ადამიანები მხარს აი ამ განცხადებებთ? მე მგონი თავისთავად განცხადებები ნათელია, რასაც ლაპარაკობ, ზედმეტი კომენტარია ჩემგან, რა თქმა უნდა, არ თვლის საჭირო და ერთ სიტყვი, რომ ესეთი განცხადებები კეთდება, რა თქმა უნდა, სწორად დემოკრატიულ გარემოში. ესეც უნდა იყოს, მაგრამ აქ არ არის გათვალისწინებული რა ბუნების ხელისუფალთან გვაქვს საქმე. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ სწორედ ეს განცხადებები, ამ განცხადებებს ამოეფარა თავად სააკაშვილი და დაშლა მიდიოდა სწორედ ესეთი ჩვენი დიპლომატების განცხადებების ფონზე. რომ არა ჯონ ბასის განცხადება გუშინდელი ბატონი, როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება ასე იქნებოდა ხელგახსნილი? მე დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლებას ეს ჩანაფიქრი დიდი ხანია ჰქონდა. აქეთკენ მიყავდა პროცესები და ვერც ერთი განცხადება ამას ხელს ვერ შეუშლიდა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამოიყენეს ჩემი აზრით აბსოლუტურად არასწორად, არა პოლიტკორექტურად ესეთი განცხადებები და ამ ფონზე, სწორედ ამ განცხადებების ფონზე მიმდინარეობდა, მე გადავრთე ერთხელ რუსთავზე და სწორედ დაშლის პროცესი. ეს არის არასწორი. ეს არის არაგულწრფელი მეგობრობა სააკაშვილის მხრიდან ამ ქვეყნების მიმართ, რასაც ალბათ სათანადო შეფასებები მოყვება. მაგრამ ბატონო ირაკლი, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ თქვენი ერთ-ერთი ძირითადი კოზირი, როდესაც საარჩევნო გარემოს შეცვლაზეა საუბარი, არის სწორედ საერთაშორისო მხარდაჭერა. როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანები, ის ქვეყნები, რომლებიც დგას მათ უკან, ნამდვილად და ბოლომდე დაუჭერენ თქვენს მოთხოვნებს? დარწმუნებული ვარ და თქვენ უნდა გაიხსენოთ სხვა განცხადებებს, რაც კონკრეტულად საარჩევნო რეფორმაზე გააკეთა ჰილარი კლინტონმა, ჯონ ბასმა, იგივე ფურნიემ, იგივე წარმომადგენელმა ევროკავშირის. ხო ესე იყო? მათი განცხადებები ყველა აბსოლუტურად. მაგრამ ისინი არამბობდნენ, რომ მაინცდამაინც რუიანის მოთხოვნებს უჭერენ მხარს. ისინი ამბობდნენ, რომ უჭერენ გარემოს შეცვლას ქვეყანაში. გარემოს შეცვლაში კი ბევრი რამ შეიძლება. რუიანის ესეთი თქვენ ძალიან კარგად იცნობ დიპლომატიასაც და ესეთი განცხადებები კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკური ერთი ძალის მხარდამჭერი არ იქნება. რა თქმა უნდა, გეთახსენეთ, ამიტომ შედეგობრივად შედეგი თუნდაც დასრულდეს საარჩევნო გარემოზე მოლაპარაკებებმა, ამაზე იყო ყოველთვის განცხადება. მაგრამ დღეს ამაზე საუბარი მე მგონი არ არის აქტუალური. ამაზე დავილაპარაკებთ ჩვენ ხვალ და ზეგ. დღეს უნდა ვილაპარაკოთ. ჯერ არ მიგიღიათ გადაწყვეტილებები, როგორ გააგრძელებთ საარჩევნო გარემოს? არავითარ შემთხვევაში დღეს მე მგონია, როდესაც დილით ორი ჩვენი თანამოქალაქე დაიღუპა,
ოთხმოცამდე თუ მეტი არა დაკავებულია, დასახიჩრებულია, ასევე ათობით ადამიანი და დაკარგულია ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე, ამაზე უნდა ველაპარაკოთ, როგორ დავებრუნოთ ეს ხალხი, როგორ უპატრონოთ ამ ადამიანებს. აი ეს არის მე მგონი დღესაკეთებელი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემი პარტიის სახელით და ჩემი მეგობრების სახელითაც, რომ თქვენი ტელევიზია ობიექტურად, აი ისიერად აწოდებდა, აწვდიდა ინფორმაცია საზოგადოებას, თუ რა ხდებოდა რუსთაველზე, როგორ გადაიზარდა დაშლა დემონსტრაციის ძალადობაში და ეს სწორედ ხელს უწყობს იმას, რომ საზოგადოებაში ჯანსაღის სწორი შეფასება ჩამოყალიბდეს იმასთან დაკავშირებით, რაც ჩაიდინა სააკაშვილმა გუშინ. მაგრამ პოლიტიკური პროცესი ბუნებრივია, ცხოვრება ქვეყანაში უნდა გაგრძელდეს. ქვეყანა გააგრძელებს განვითარებას და ის შეცნომები, რაც ჩავიდინეთ და ჩაიდინა ხელისუფლებამაც, სხვა პოლიტიკურმა ძალებმაც, აღარ უნდა გავიმეოროთ. ამიტომ ერთადერთი გზა მომავალში ჩვენი ქვეყნის განვითარების არის შეცვლილი პოლიტიკური და მიდგომა. პოლიტიკური ძალების მიმართ, ანუ შეთანხმებებისკენ სვლა. დაპირისპირებას მოაქვს მხოლოდ და მხოლოდ ძალადობა, მხოლოდ და მხოლოდ ტრაგედია. და კიდევ ერთხელ გავიგორებ, თითქოს ერთ ადგილზე ვტრიალებთ, ბუქსაობთ 20 წლის განმავლობაში. მაშინაც იყო მუდმივად ძალადობა და მსხვერპლი, დღესაც იგივე გრძელდება. ეს უნდა ჩავაბაროთ ისტორიას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ რაც ტრაგედიას დღეს მოხდა, გახდება სერიოზული გაკვეთილი საზოგადოებისთვისაც და პოლიტიკური ძალებისთვისაც. ხელისუფლებისთვისაც ეს თქვენი აზრით პერსპექტივა უნდა გაუჩინოთ საზოგადოებას და პერსპექტივას დაპირისპირებაში საზოგადოება ვერ დაინახავს. მათ შორის ხელისუფლებაში მყოფი ძალებიც. ბატონო ირაკლი, როგორ ფიქრობთ, გუშინ მე მესმის, რომ თქვენ არ იყავით თანახმა იმ მოთხოვნებზე, რაც ამ აქციას ჰქონდა, მაგრამ იქ იდგნენ ჩოულებრივი ადამიანები, თბილისელები და საქართველოს სხვა მოქალაქეებიც, რომლებიც ჩამოსულები იყვნენ რეგიონებიდან. როგორ ფიქრობთ, იმ მომენტში, როდესაც დაიწყო სპეცრაზმა შემოსვლა და აქციის დარბევა, პოლიტიკური ლიდერების უფრო მეტი ნაწილი რომ გასულიყო ამ ხალხის გვერდით, მოხდებოდა იგივე? მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ჩანაფიქრი, ეს დიდი ხანია ჰქონდა ხელისუფლებას და ამ შემთხვევაში გარკვეულწილად მე პირდაპირ კავშირზე არ მინდა ველაპარაკო, მაგრამ გარკვეულწილად ტაქტიკური ამოცანები და მიზნები ორგანიზატორის და ხელისუფლების დაემთხვა ერთმანეთს. მაგრამ მე ხალხის გვერდზე დგომაზე ვსაუბრობ. ხალხის გვერდზე სწორედ დგომა არის ის პოლიტიკოსისგან, რომ სიმართლე უთხრა. სწორი პოლიტიკის კეთებისგან მოუწოდა. ის სიყალბე იქნებოდა, რომ აგვემაღლებინა კიდე ამ ხალხის მოლოდინი ამ პოლიტიკური გზით სულების მიმართ, რომელიც ვიცოდით თავიდანვე რომ განწირული იყო და არ განხორციელდებოდა. და გუშინ, როდესაც ჩვენ ყველანი უყურებდით ამ კადრებს, ძალიან დიდი ადამიანური ტკივილის განცდა ჰქონდა ყველას. ძალიან დიდი და ეს იყო რაღაცა უსუსურობის განცდა. ანუ იგივე განცდა დამებადა, რაც როდესაც ალმოდებული სოხუმი დავტოვეთ, გამოვდიოდით და ვერაფერს ვერ შველოდით ჩვენს თანამოქალაქეებს და ეს განცდა უსუსურობის იმის მერე ესე ძლიერად არ განმიცდია, როგორც დღეს დილით. მაგრამ სწორი პოლიტიკური გზისკენ წაყვანა, ეს ის პასუხისმგებლობა, რომელიც პოლიტიკურ ლიდერებს აქვს. ამიტომაც მე მართლაც ძალიან აღშფოთებული ვიყავ იმის გამო, რომ ესეთი არასწორი გზით, უპასუხისმგებლო, უტიფარი პოლიტიკოსების მიერ წაყვანილი იქნა ამ ადამიანების ენერგია, ამ ადამიანების სამართლიანი აღშფოთება. მეტი ადამიანი რომ ყოფილიყო, ბატონო ირაკლი, ხელისუფლება შეცვლიდა მეთოდს თქვენი აზრით, თუ მაინც ასეთივე? არ ამგონია. და რაც მთავარია, ეხლა რაც უნდა ჩემი აზრით მომავალზე როდესაც ვლაპარაკობ, კიდევ ერთხელ გავიმეორო, საქართველოსში წერტილი უნდა დაესვას ერთხელ და სამუდამოდ ხელისუფლებების ცვლილებას ქუჩის ძალადობით და აქციებით. ეს უნდა წერტილი, იმიტომ რომ თუ კი ხელისუფლება არც ერთ შემთხვევაში არ იჩენს ნებას, რომ შეიცვალოს სხვა მეთოდებით. როგორ უნდა დაესვას წერტილი ეს მოედანზე? ეს აღარ უნდა გავიმეოროთ. ეს გზა თქვენ ხო დაინახეთ, რომ არაფრისკენ არ მიდის. ეს გზა მიდის კიდევ მეტი დაპირისპირებისკენ, მეტი გამწარებული ხალხისკენ, მეტი დაუცველი მოქალაქეებისკენ. ეს ხო ფაქტია. ეხლა ვიფიქროთ იმაზე, როგორ შევცვალოთ ამ 20 წლის განმავლობაში ამ არასწორი გზით რომ მივდიოდით, როგორ ახლებურად როგორ ვაკეთოთ პოლიტიკა. და ერთადერთი გამოსავალია მეტი შეთანხმებები, მეტი დიალოგი და ლაპარაკი პოლიტიკურ ძალებს შორის, ხელისუფლებაშიც და ოპოზიციაშიც. შეთანხმებების გაჩენა გააჩენს იმედს საზოგადოებაში, რომ ცვლილება შესაძლებელია პოლიტიკური გზით. ანუ თქვენ კიდევ მიგაჩნიათ, რომ დარჩა იმის პოტენციალი, რომ ხელისუფლებასთან რაიმე შეთანხმებამდე მიხვიდეთ? იცით რა, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დღეს ამაზე ლაპარაკი ჩემი აზრით არ არის სწორი, მაგრამ ერთს ხაზს გაუსვა. პოლიტიკური დიალოგი ქვეყანაში, როდესაც ჩერდება, იქ ხდება ის, რაც დღეს მოხდა ჩვენს დედაქალაქში. ამიტომ სხვა გზა საქართველოს ქართულ საზოგადოებას არ აქვს. რაც არ უნდა გვიჭირდეს ერთმანეთთან დალაპარაკება, რაც არ უნდა არ მოგწონდეს ერთმანეთი იდეურად თუ ფიზიკურად, უნდა ველაპარაკოთ. უნდა წავიყვანოთ წინ ჩვენი ქვეყანა. სხვა შემთხვევაში დაუბრუნდებით ისე 90-იანი წლებისკენ.